Sportul este un doping scandalist în acea eseris. Israel a romasat săhemți pomalos cartuieli sportmene bis doping testi șavard nisambeps trebuie uțxauri gamotsematski ehmaureba. Საქართველოში ერთ-ერთ სავარჯიშო დარბაზში 10 დადებითი ტესტი დაფიქსირდა საკმაოდ საეჭვო გარემოებაში. Სამ სპორტის სახეობაში, ძალოსნობაში, ძიუდოსა და კიდეობაში. Miuhedau da mise საქართველოში პასუხისმგებელი არც ერთი ორგანო ამ დრომდე ოფიციალურ განცხადებას ან განმარტებას არ აკეთებს. Ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით დოპინგ კონტროლი ვერ გაიარეს მოჭიდავებმა და ძიუდოისტებმაც. Ჯერ უცნობია ისიც თუ კონკრეტულად რომელ სპორტსმენებზეა საუბარი. 10 sportmeni ariu, chavardnilio is judoistebio da mochidavebitso mat shoriso da anu am shemtkhovashits midis kule amat shem belandi anu erti produktia ra ragats khdoba sashinebeba kvemanashta var kvem magito geunebit ro me minda tsuta davatsilo vinari kvem ogalate tu produkti tu ra ari kha uar vichi rogor kitkhas amito qvela tes dirdi var დაკითხვებით მიდის პროკურატურა, საერთაშორისო ლაბორატორია, ყველა გემარა, ჯერ არ აქვს არაფერი. Romara Zalosnobis Federația de mati gadaçqotileba sastrapo chaeqenebinat gulshematkivaris sakmis kursshi savarodot am ambavsas dagvimalavnen. Miuhedavat amisa pasuxismgebeli organoebi mainits tuman Zalosnobis msofilio chempionatis mimdinareobisas sakartvelos Zalosnobis Federatsiam ofitsiori ganzxadeba gamoaqvetna sadats saubari iqo randomime sportsmenis mier doping testis chavardnis shesakheb. Qolaze mishvnelovani am ganzxadebashi Federatsiis mkhridan sabotajze minishneba. საქართველოს ძალოსნობის ეროვნულმა ფედერაციამ ცოტა ხნის წინ მიიღო არასასურველი ანალიტიკური შედეგის შესახებ ინფორმაცია ITAS მიერ ეროვნული ნაკრების წევრის კახიასანის სიმძიმეზე. აღსანიშნავია, რომ ოსტარინის დოზა არის პიკოგრამებში მინიმალური. Მნიშვნელოვანია, რომ ანალოგიური ნივთიერებების დაფიქსირება მოხდა ITAS და GADA-ს მიერ სპორტის სხვადასხვა სახეობის წარმომადგენლების, მათ შორის ჩვენი სპორტსმენების სინჯებშიც, რაც გვაძლევს საფუძვლიან ეჭვს მიზანმიმართული საბუტაჟის განხორციელებაზე. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ სპორტსმენები აღნიშნულ პერიოდში არაერთხელ შემოწმდნენ ITAS და GADA-ს მიერ და სინჯების პასუხი იყო უარყოფითი. Ძალოსნობის ფედერაციამ უკვე გადადგა შესაბამისი ნაბიჯები. დაუყოვნებლივ რეაგირებით მიმართა საქართველოს სპორტის სამინისტროს, ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს, პარლამენტის სპორტის კომიტეტს და GADA-ს. სპორტის მმართველი ორგანოების მიერ საქმე გადაცემულია პროკურატურაში შემდგომი გამოძიებისთვის. Sportsmeni კახიასანიძე და საქართველოს ძალოსნობის ეროვნული ფედერაცია აწარმოებენ შესაბამის პროცედურებს და მჭიდრო თანამშრომლობენ ყველა შესაბამის უწყებასთან. Გარკვეულმა სამართლებრივმა პროცედურებმა შედეგი გამოიღო კაცში საქმის წარმოების დაწყებაზე, კახიასანიძისთვის დროებით სასჯელის სტატუსის გადახედვის თაობაზე. Ძალოსნობის ფედერაცია დარწმუნებულია თავისი სპორტსმენების უდანაშაულობაში. Გვესმის, რომ აღნიშნული საკითხისადმი საერთაშორისო ინტერესი დიდია, თუმცა გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე საქმის დასრულებამდე და საბოლოო ვერდიქტამდე დამატებითი კომენტარისგან თავს ვიკავებთ. Ჩვენი ფედერაციის პოლიტიკა წლების განმავლობაში არის სპორტის სისუფთავე და სამართლიანობა. Სწორედ ამიტომ ამჟამადაც ვიბრძვით თამაშის წესების დაცვით Fair Play და ვაგრძელებთ იგივეს. Galusoba sori datia, mara galusoba uarits rogor mokhta. Magas uarqvets rogor mokhta. Chaqares diversia, qeqanas emzia, pironebas irtsulad uarqvets magas da 26 produkti magazdavneli saertashorisu laboratoriashi. Ra chekheba sabotars, bunebrivi es ari tema, romelsats chven komentars ver gavaketebt am temaze, imitoro es ari tsalke gamozieebis sakitkhi da rogorc me vitsi, sakartvelos prokuratura izieebs, khom bagzrulia sakme da chven ikidan unda mevirgot informatsia, iqo tu ara sabotaji da vin romeli pirovnebebi monatsileobden ai am protseshi. Periodici ar amar tot zalosnebi ar amet ziudoistebi da mochidavebits ara ertkhel shemotsnen saertashoiso testirebis saagentos ITAS da sakartvelos antidopinguri saagentos gadasmier zalosnobis federatsiistvis metets badebs testis istore shesabamisat zalosnobis federatsia simartlistvis bzolas apirebs ravadebshi mokhteba simartlis an sapirispiros damticeba gaurkvelia amasobashi drogadis ori zalosani ki olimpiadis migmarcheba da saertot shesazlo samudamo diskvalifikatsias ki miqon.
ativă sportmen, ești de aici da opicii, da, ești să interesul albat, ești de aici da opicii, dar mai mult om. Cam tot când vara ușor, tot când arată să sabotajis variante, iar arată arăcă tot sincerii adamii nevis, tot când cea nepriviere, iar arată moțcobili provocații, ho am putut. Tumca, ho, pacti, pacte treceba, da, bune brie, tu federația sa acus, ei da, sportul cartul pide sa acus, ei bune brie, man, sa ciro rogos, tot sa gamut zivu, organul vis cartul oba, roes, tot arihos, asta, știi, Didi anjgupura, arăt dana așa, arăt sa surul lui Pacte, am zis, zahandi sa fes, ucnis cartul sport. Informația s-a întâmplat sportsmenii mați Virga Ieres doping testi am gans ha debitat cu gebulop. Tunța ucnobie dar ce ne lișvi de judo este să dăm moci da vismina opa bedi da mim din are obstura. S-a iertat mațem tvoași gamu zieba. Am moment istui zelos ne bizgan gans ha obit vera pesget vet mat poziție vse. Tulian tuara doping testi spasuheb sabot aja tu da nașa usahiareben. Radgan isinis cergerobit dumil sam jobineben. Ciuaki informația s-a arts guidas turaben da work open robot ci da obis ise ziudos federația șiț. Olimpiuri comiteti care șesta bămisi uțrebe biscan oficialu documentația s-elu de bagadat scotile bismisafeta. Oficialu, tu ce ai tăiat? Mereu găvoi biscan. Azra, uafora. Azri arăt martru. Mai arăt, dau la pară. Tu ce magazii tu n-ați topin scris? Tu condiții colo. Este au. Vinari aneseni, sahele bi, guare bi, romel sahele uba sar movat genan. Ide ertal vi meore. Chue an olimpiuri comiteti oficialu rat. Ami șes sahe. Informații arme guigia. Tum ce arăt ma unda. Chue an vart. Da interesebuli organizația. Și mi zile mitchatu. Ertertic cuelaze da interesebuli organizația. Romel sa tunda gar cu simartle maximal urat. Da tu Mă actam nașavea, radcma unda i s-au celebrat unda dai s-a jos, dai s-a jos, zaliam cațrada samagalitut. Și dar ce nili cartuli sportului s-am caro sahamci posti ciumeze dums mașină de sat. Orieta s-a odstăut hitlis parizis olimpiuri licenze bita 600 lori medali hairs gavatanet. Vinți aricit getruit visat argasotan argindet gasodet și gasenet rom erti de igive saheobași. Sami doping și am trovis da pixire visat 600 lori cuen macoe ranam olimpiuri cote bisnațili. Am sulat da carbos da inhut pe ranas gautan abrdes rom la bis olimpiuri comete din angarit cu asecrem de parebian. Საერთაშორისო ძალოსნობის ფედერაციის წესდების თანახმად, აქ მე თქვა ამ შემთხვევაში თუ 12 თვის განმავლობაში სამ სპორტსმენზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება, ანუ დოპინგური წესების დარღვევისა, მაშინ იქნება დამოუკიდებელი პანელი, რომელიც განიხილავს უშუალოდ აი ამ კონკრეტულ შემთხვევას და სანქციები შეიძლება იყოს უშუალოდ ანუ ეროვნულ ფედერაციის გარიცხვა, ან შეჩერება, სტატუსის შეჩერება დაახლოებით 4 წლით, რაც იმას ანუ 1-დან 4 წლამდე, რაც იმას ნიშნავს, რომ ნუ არ იქნება შესაძლებლობა, რომ იყოს მონაწილეობა როგორც თქვა საერთაშორისო ფედერაციის საქმიანობაში, ასევე თვითონ სპორტსმენებსაც ექნება შეზღუდვა მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა შეჯიბრებებში. ბუნებრივია ეს ამ ყველაფერს სჭირდება დადასტურება ოფიციალური მონაცემები და ნუ საბოლოოდ გადაწყვეტილება არის თვითონ საერთაშორისო ფედერაციას. Საზრებელი და მით უმეტეს შესაგუებელია ის წარმოდგენა, რომ საფეხბურთო და საკალათბურთო ზეიმს მოკლებულებმა ძიუდოში ჭიდაობასა და ძალოსნობაშიც არ გაგვიმართოს. ამ პერსპექტივით შესაძლოა ის სიხარულით დავკარგოთ, რაც მთელი ქვეყნისთვის ფიცანაგზე გამოსულ ლაშა ტალახაძეს მოაქვს. სპორტული სამყაროს კულუარებში უკვე აქტიურად საუბრობენ საბოტაჟზე. ვიღაცის სურვილია, რომ მსოფლიო ასპარეზე საქართველო დიდი ოცნებების მადევარ პატარა ქვეყანად გადაიქცეს.